Didi Marturis, meure, mesame da meotre tvili shabatebi, samiu mitsvalobulobis mosasenebeli titulebi gavqvat, icit pereurobot chegasenet. Da, ratkma unda, zalien sasuvilia titulu chventagani, vits motsmoneebi vaqt, visas tsams uis udaveobis, da mudreti damdgari Kristesi, qolani unda movidet da unda davestrot da unda shemovedrot ukolts chveni gardatsvili akhobulebi da samari adamiani. Ce nu trebuie să vă uitați, aveți ținut de spicul de iarnă. A, vedeți, nu e de iarnă, nu e de iarnă, ce e cristian. Nu ce e țams, dreptit, a vrea de mergi. Ce e sicrilic, sicrilic, da, mă spun, vedeți, mergi pos. E să vedeți, nu e de iarnă, ce e martă, ce e cristian. Ყველა ადამიანის თვით ჯვარზე გაიქრა, უბრალოდ ყველა ადამიანის თვით დავარა თავისი წმინდაც ის ყველა გან სამწუხაროდ. ყველა ადამიანი ამას ვერ არის, ვერ ცნობს, ვერ აცნობიერებს. ყველა ადამიანს არ გააჩნია სათანადო მადლიერება, მათ თვით ჯვარს მიღება მომგარი ღმერთის მიერ. ჩვენ ბედნიერი ადამიანები ვართ. ჩვენ ერთ-ერთი თანამედროვე წმინდანი ნიკოლოზ სერბი გვეუბნება საოცარ სიტყვებს. Zugadat is gamomirchevo tavsi chemotkhvelobit mas meuxis saukunis Ivane Urubinski utsodes tavsi sitva gazmulobis gamo ise saukser sitvos gamobis rom nugeshimiat kristianebo tkven ukve gamarjobul omshi chaebit qai matit uri nugeshie sitvo titulo chven taganasatvis es omi romolshi chven vart dgidan chveni gachebisa vidre chven sansasulamdi იცოდეთ რომ ჩვენს მაგებად ქრისტემ გაიმარჯვა. ქრისტემ დათქუნა სიკვდილითა სიკვდილი. შემუსრა ჭემი სიკვდილისა და ჯოჯოხეთი შემუსრა უბავო. სასუფეველის კარი დახსნა, ჯოჯოხეთის ძალი დაარღვია. აღარ აქვს ძალა უკვება უკვე ჯოჯოხეთს, მორწმუნე და მონანულ ადამიანს. Რომელსაც ქრისტეს ნათლი დაუს ნათელი ნადებო წარმოიდგინეთ რა ბედნიერი ადამიანები რამხელა სიხარული და რამხელა ბედნიერება აქვს ჩვენთვის დღეს მე გიყურებდი და გაკვირდებული ძალიან ბევრი დამსხვრებული ადამიანები ახალ ეხლა შეუძლებელია რომ ვინმეს გარდაცული აყალიბოს ოჯახიდან ასაკვირველია მაგრამ განსაკუთრებული ტკივილის ვარსებობს და ძალიან ბევრი შვილკარი, ჩუმკარი დედა არის ჩვენთან. დედა, მამა. ზოგ შვილი ყავს გარდაცვლილი, ზოგ შვილი შვილი, ზოგს მეუღლე საყვარელი, ზოგს დედმამიშვილი, ზოგს მშობელი. თითოეულ ჩვენთანაც ყავს ისეთი ადამიანი, ვინც გული დაუწყდა, ჩვენს გულში ტკივილი და ჭრილობა დაატოვა და წავიდა. წავიდა ისე, რომ უკან აღარ დაბრუნდება, მაგრამ სამაგიეროდ მოათხოვა და ჩვენ დავეცებ. Da, ერთი რამე თავი ნახეთ. ყველანი გარდავიცნობთ, თითოეული ჩვენთაგან უკლებთ. მაგრამ საკითხავი ის არის, ვინ როგორ წარდგებით ღვთის წინაშე, ჩვენ არანაირად ვისაუბრია ხოლმე და იმ ნათლობის ჟამს ყოველთვის გვაცხადნე ესეთი ტრადიცია, რომ ეუბნები ხოლმე და უხსნი, პატარა მცირე კატეხიზაციას უტანოთ ხოლმე, მუსანათლსაც და ნათლიებსაც უფრო მეტად. Და ეუბნები ხოლმე, ეს არის შობა, დაბადება, მეორე შობა. რაზეც უხვალი საუბრობს, ვინც არა იშვეს, წყლისაგან მოცულისა, ვერხელი წიფელი შეიძლება სასუფეველისა საფასეო და აი ნათლისება გახლავთ მეორე შობა, დაბადება სასუფეველისათვის. აღბეჭდა სულიწმინდის მადლით, რომ ადამიანმა შეძლოს ცოლი ქრისტიანული ცხოვრება და დამკვიდრება საუბრობს სასუფეველისა და მესამე დაბადება. Რომელიც გახლავთ ყველაზე მთავარი, ყველაზე მნიშვნელოვანი დაბადება. Და რასაც ემსახურება პირველი დაბადებაც დედის მხრიდან, მეორე დაბადებაც ემბაზიდან და
და მთელი ამ ქვეყნიური ადამიანის მიცილი ცხოვრება გახლავთ გარდაცვალება. აი ეს არის ყველაზე დიდი დაბადება, ეს არის დაბადება უკვე მარადისობაში. მარადიული სიცოცხლისთვის, მარადიული ცხოვრებისთვის და ჩემო კეთილი ადამიანებო, ჩემო ძმებო, ვიცოდეთ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც ცხოვრება ჩვენა. ეს ქვეყანა და ეს ცხოვრება გახსოვდეთ მხოლოდ იმით პასუხს, რომ ჩვენა არჩევანის გაკეთება შეგვიძლია. ჩვენ ვირჩევთ, უფალია ვირჩევთ, თუფლის გარეშე ყოფნა ვირჩევთ. ბებერჯერ ვიტყავს ყმეთვისა კიდევ ერთხელ მინდა გაგებებოდეთ ადამიანები, რომელსაც გუნია, რომ შეუძლია რომ ღმერთის გარეშეც არსებობდეს და ღმერთის გარეშე რაიმე წარმოგიდგეს. გავს იმ სულელ ფოთოლს, ამ სულელ ფოთოლს ხისას, რომელსაც გუნია, რომ ხის გარეშე შეუძლია იცოცხლოს. წარმოუდგენელი, ჩვენ არაფერი არ ვართ, არაგალობალი ვართ ღმერთის გარეშე იცოცხლოს. ერთიანი ჩვენი მაცოცხლებელი ძალა და ის ხე, რომელზეც აუცილებლად უნდა გვერდებოდეს, მხოლოდ ღმერთთან ერთობაში ვართ ჩვენ სიცოცხლე. აი ნახეთ როგორი არჩევანია საბოლოო ჯამში ჩვენი ცხოვრებისეული არჩევანია. ღმერთთან ერთად მყოფობით, ჩვენს ღმერთნი ვართ. ისევე როგორც ის ხის ტოტი, რომელიც ხეზე არის, ის მხოლოდ ტოტად არ აღიქვამს საკუთარ თავს. ის ხეა, იმ ხის განუზომელი ნაწილი, განუყოფელი ნაწილი. ასევე ჩვენც ღმერთთან ერთობაში ვარ და ჩვენც ღმერთნი ვარ. ღმერთნი სამე ხართ და ძენი მაღალსანი თქვენ ყოველნიო ძალას მიდაწერილი. და თქვენ ვითარცა კასნი მოსწებით. ღმერთებად ხართ დაბადებული და მხოლოდ ადამიანობაში უნდა დარჩებით უკვე ყოველნიო. ღმერთნი ხართ და გავსოვდეთ და ისე იცხოვრეთ. ღმერთთან ერთობა დაიკვირო და მარადიულად ღმერთთან ერთობაში იყო და თქვენც ღმერთებივით იყოთ მეუბნება უფასო. ამ მეორე არჩევანი არის ღმერთის გარეშე მყოფობა და ღმერთის გარეშე რა არის, ამ მითხარით ჩვენ როგორ ვეუბნებით ხოლმე უფალს, თუმცა ვოცულობთ მეუფეო ზეცათა უმიშინიცემეოს უჭიშმარებისა, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავს. ნახეთ ღმერთი როგორი ყოფილა, ყველგან არის და ყველაფერს აღავს. მაშინ მე თქვენ გეკითხებით, რა არის ის ადგილი სადაც ღმერთი არ არის? და საერთოდ არის კი ისეთი ადგილი სადაც ღმერთი არ არის? თუ კი ის ყოველგან არის და ყოველსავე აღავს, ანუ რა გამომიცა? თქვენ თუნდა ღმერთის გარეშე ყოფნა არ არსებობა. არ არსია ღმერთის გარეშე. იმ ჯოჯოხეთში ყოფნა არ არსებობა რიცხვი. ნახეთ როგორი არჩევანი გქონია. ან ღმერთობა, იმიტომ რომ თუ ღმერთთან ერთად ვიქნებით, ჩვენც ღმერთნი ვიქნებით. ან არ არსებობა. ისევ ის არ არსებობა, საიდანაც ღმერთმა თავის დროზე გამოგვიხსნა ჩვენ, და მარადიული არსებობა გვაჩვენა. და როგორი გუგუნურია და როგორი ბრიყვია ადამიანი ჩემო ძმებო, რომ ვერ ხვდება ეშმაკისაგან მოტყუებული, რომ ეშმაკი აქ ამ ქვეყანაზე თავისი საცნობები, თავისი სრულ დაპირებები, ჭრიალ-ჭრიალა რეკლამები ისევე მარ არსებობისკენ უბიძგებს და სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი შეგნებულად აკეთებს ისევ არჩევანს არ არსებობისკენ. აი ეს გახლავთ სიკვდილის სულიერი, რაზეც უფალი გვაფრთხილებს, აი ამის გეშინოდეთ. თორე ფიზიკურად თქვენი მოკვდინების რომ შეგეშინდებათ, მცი ადამიანების ვისაც შეუძლიათ რომ თქვენ ფიზიკურად მოგაკვდინოთ. ფიზიკურად ყველანი გარდავისვლებთ. ქრისტემაც კი, ღმერთკაცმაც კი განიცადა ფიზიკური სიკვდილი. მაგრამ ეუფლამა სიკვდილი ვერ ეუფლა, იმიტომ რომ სხეულში ღმერთი იმყოფებოდა. აი ასე რომ ხდებით ჩვენც, ჩემო ძვირფასება, აი ამის პოტენციალი, ამის შესაძლებლობა გვაქვს, მომიჭებული თითოეულ ჩვენთანაც, რომ ჩვენც ქრისტეს მსგავსად ვიცხოვროთ, მისი წმინდა სულით აღვივსოთ. და თუ კი ჩვენ სულშიც ღმერთთან შეერთებული ადამიანი იქნება, და ჩვენ სხეულში ღმერთი იქნება, ჩვენც ვერ მეუბნება სიკვდილი იცხოვროთ. და თქვენ აგინულოთ, რომ შეუძლებელია და მე არ
ეს შეძლო უამრავმა წმინდამ და შესაძლებელია ჩვენთვისაც. ღმერთი არ არჩევს ადამიანს, რომ ვიღაცა სასუფეველისთვის გააჩინოს და ვიღაცა ჯოჯოხეთისთვის. აი ამ დღეებშიც მომიწიერა საუბარი ჩემს რაღაც კოლეგებში და ლექციებში, რომ შეგიყვა და მისთვის გაახლოვი მსგავს. არავის არ უნდა იყოს უმე განცილულია. წინასა იმთავით, როდესაც ამ ყველაზე იბადება, ეს ძალიან დიდი ტკუილია, ძალიან დიდი დარღვევა ქრისტიანულ აზროვნებაში იწყება. ყოველი ადამიანი, ვინც კი ამ ქვეყანას ევლინება, ევლინება საუკუნო სიცოცხლისათვის და სასუფეველისათვის. აი იუდასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი იმნევა ხოლმე და მე არაერთხელ გამოკითხებია, გამარჯვება და კიდევ ერთხელ თქვენს წინ გიყვით. ის რომ წმინდა წერილი და თავადუფალი იუდას საწმედის ძეს უწოდებს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ იუდა წინასწარ განწყობილი იყო. გაჩვეტილი იყო უბრალოდ წინასწარ ღვთისაგან, რომ მიუხედავად მეფის ყველა მცდელობისა და მიუხედავად იმისა, რომ ფეხიც დაყვანა, ბოლომდე დაინდაბა თავი, ენით უთქმელის სიყვარული გამოუვლინა ადამიანის მიმართ, ვინც იცოდა, რასაც აპირებდა. თავისი სისხლი და ხორცის იაჭება მიუხედავად აყვალობისა, იცოდა უბრალოდ, გაჩვეტილი ჰქონდა დასრული იუდას მაინც ვერაფერი მოაქცევდა და მაინც საკუთარ სულს არ ეწმენდა და ამიტომაც იცის რა უბრალოდ წინასწარ ჩვენი მომავალი და წინასწარ ხედავს რა ყველაფერს და განჩვეტილი აქვს არა ჩვენი არჩევანი სამომავლო აი აქედან გამომდინარე იყოს დათმამი ღვთისა აი აქედან გამომდინარე უწოდებს წმინდა წერილი მხოლოდ და მხოლოდ იუდას საწმენდის ძეს და არა იმიტომ, რომ ღმერთმა წინასწარ გააწირა იუდა წარსაწმენდებო. ისევე როგორც არც ერთ ადამიანს წინასწარ აწიროს, არ დაიბნეთ, არ მოგატყუოთ ვიღაცა მკითხავებმა, ვარსკვლავური ცხოველებმა და ცრუ წინასწარმეტყველებმა და არ დაგაჯეროთ ამ რაღაც ფატალისტურ აზროვნებაში, იცოდეთ. ყოველი ადამიანი სასუფეველისათვის ევლინება ამ ყველაზე და ყოველ ადამიანს არჩევანი აქვს. სხვასაკითხია ის, რომ კიდევ ერთხელ გეუბნები, მიუხედავად ღმერთის ყველანაირი მცდელობისა, ადამიანს ძალუფს, რომ ღმერთზე უარი თქვას და საკუთარი თავისთვის დამღუპველი განაჩენი გამოიყენებს. და კვლავ არარაობა აირჩევს, ღმერთმა დააკუპაროს ჩვენი თითოეულ ჩვენთაგანი ამისები. და რაც შეეხება ჩვენ მიცვალებულებს, ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია, არაერთხელ მომისმენიათ ამ ამბიონიდან. ნუგეში, ნუგეში სიტყვა მიცვალებულების შესახებ გავსაუბრეთ შემოგვიფასებ. ჩვენი მიცვალებულებიდან არის ნაწილი და ღმერთმა ინებოს, რომ ესეთი ნაწილი დიდი იყოს, რომლებიც გამართლდნენ ღვთის წინაშე და იმან ჩვენი საბოლოო და ჩვენი საფინალი არაფერი არ აჩვენებს ღმერთს გარდა. პირიქით, აი წმინდანებზე ჩვენ პირი ვართ, ვარ პირი ვართ, პირიქით, ვიხარია მათი არსებობა ხო, მათ ხატებს უქმნი, ლევეტრები დაუშდომელებს და არაკლისებს ერთ მათ სახელზე და ლევეტრებით მათ შეწევნაც მათი დღესასწაულებით ვიხარია. იცოდეთ, რომ აი ვინც გამართლებულნი არიან ჩვენგან, ჩვენი გარდაცვლილები, ზუსტად ისეთივნი არიან, ისეთივე წმინდანი არიან. ისეთივე შეწევნა და დახმარება შეუკრია ჩვენთვის და კიდევ ერთხელ გეუბნები, საფერავი ჩვენ გვაქვს, ჩვენი თავი და ჩვენი ახლობლები, როგორც უბალი ეუბნება მენელ სასწაულებს. მე კი მუტირი ხარ, ჩვენი თავი და ჩვენი შვილები იტირეთ. მაგრამ სამწუხაროდ არიან ჩვენი მიცვალებულები და ჩვენი ახლობლები და ისეთებიც, ვინც ვერ გამართლდნენ ღვთის წინაშე, იმიტომ რომ ეშმაკისაგან მოტყუებულებმა ვერ შეძლეს, რომ სწორი და მისეული არჩევანი გაეკეთებინათ ამ ქვეყანას. და დამძიმებულნი წავიდნენ, მომნანიებელი ცოდები წარდგნენ ღვთის წინაშე, ცოდვასთან შეყვარებულნი და დამძიმებულნი და აი მათ კი იცოდეთ ჩვენგან ძალიან დიდი დახმარება ჭირდება. როგორ უნდა დავეხმაროთ ჩვენ ცხოვრებას? უპირველეს ყოვლისა, ჩვენივე ცოლის სულიერი ცხოვრება. ჩვენი სწორის სულიერი ცხოვრება შეიძლება. იმისთვის რომ უბალმა ჩვენი მოცვა შეისმინოს, ჩვენ უნდა უყვარდეთ უბალს. ჩვენ უნდა ცხოვრობდეთ ღვთისთვის სათნოდ, რომ ღმერთმა ჩვენი მოცვა ისმინოს. და ჩვენი ვედრები ჩვენს მიცვალებულებსაც შეიცნოს. ამიტომ გიყვართ თქვენი მიცვალებულები, ენატრებათ თქვენი მიცვალებულები, გინდათ რომ მათ სასუფეველი დაემკვიდროთ,
იცოდეთ ეს გზა პირდა პირ თქვენ სრულიად ცხოვრებაზე გადას. თქვენ თვითონ ეცადეთ რომ იცხოვროთ ღვთისთვისაც. ეცადეთ საკუთარ თავში ებრძოლოთ ყველანაირ სრულყოფას, უჯულოებას. დაიმკვიდროთ სათნოებები, შეიყვანოთ ღმერთი მთელი არსები და იცოდეთ ამაზე დიდი შეცემა თქვენი მიცხოვრებულებისთვის არ იქნება ეოდესაც. უნამული და განწმენდილი თქვენი გულიდან ამოვა ვედრება ღვთის წინაშე თქვენი მიცხოვრებულებისთვის. ამაზე დიდი ნუგეში მათთვის არაფერი არ იქნება იცოდეთ. ლოცვით, აი სიყვარულით, რომელიც ჩვენი გულიდან მოდის და მოწყალებით, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გავიღოთ მათ სახელზე, აი ამით შეგვიძლია დავერწმაროთ ჩვენ მიცხოვრებულებს. ვეთვა შეგაძლებინ თითოეულ პერიოდში შემოვიფასოთ და ასობთ, რომ ეს ერთი დიდი ერთობა არ არის განყოფა არანაირი ცოდნა. ძალიან სიმპრიფანაა ზღვარი, რომელიც ყოფს აი იმ სრულიერ სამყაროს, სადაც ჩვენი გადასულები არის გადასული და აი ამ ხუცი ქვეყანა. ძალიან სიმპრიფანაა. გაერთელ და ორჯერ გინახავთ, ცოლებული ერთხელ და ორჯერ მოვუკათ მამაში მზეზე. გახსოვდეთ, რომ ჩვენი ცხოვრება ძალიან ხიფია, ნებისმიერ წყლს და ნებისმიერ წამს შეიძლება დასრულდეს. და გონიერი ადამიანი ის ადამიანია და გონიერი მოწყუნე ის მოწყუნეა, რომელიც ყოველ დღე ელოდება თავის ასაცრულს. ელოდება არა შიშით, არა პანიკით, არამედ ელოდება გააზრებულად, იცის და უშვებს და ახსოვს, რომ შეიძლება ის დღე უკანასკნელი აღმოჩნდეს მის ცხოვრებაში. ჩვენ ხომ არ ვიცით ღმერთის განგება, ჩვენ ხომ არ ვიცით ღმერთმა რამდენი წელი და რამდენი დღე განუკუთვნა ამ ქვეყანაზე. შეიძლება ბევრ ტყვეთაგანს ჩემსავით სიკვდილისთვის თვალებში შეუხედიათ. აი მაშინ თუ აშკარად ხვდებით უკვე ამ ყველაფერს, როგორი მხიფია და როგორი წამიერია ეს ყველაფერი, როგორ უცებ შეიძლება დასრულოს ერთ წამში. და ნუ თუ არ ფიქრობთ ამაზე, ნუ თუ არ გეშენია, რატო ცხოვრობთ ისეთი უზრუნველყოფებიერად? რატო არ ემზადებით ყოველდღიურად უფალთან შესაძლებლად? იქნებ ბოლო დღეა დღეს, რომელიც გავხდენა უფალო. იცით, რომელიმე თქვენთაგან მა გააქვთ ამის გარანტია, დარწმუნებული ხარ, რომ ხვალინდი დღეს აუცილებლად გაგიტენდება? რატო არ ხარ დარწმუნებული მათ მაშინ, რატო არ ზრუნავთ იმაზე, რომ ისე იცხოვრობთ? რომ ღვთის წინაშე პირნათევნი იყო. ეცადეთ შემოძვიფასებულ, ეცადეთ. თორე კიდე გეუბნები, წინააღმდეგ შემთხვევაში მოტყუებულნი ვიქნებით, ეშმაკისაგან და ყველაზე საცოლოვე ადამიანები ვიქნებით. არადა ყველაზე ბედნიერი ადამიანები ვარ. იმიტომ რომ სიკვდილით, სიკვდილის დამთრგუნველი ღმერთი ყავს. ეკლესია ყავს, საიდუმლოებები გაგვაჩნია. ქრისტეს სისხლთან და ხორცთან ჯერ კიდევ აქ, ამ ხრწნად სხეულში ყოფობის დროს შეგვიძლია თანაზიარება, რა ბედნიერები ვარ ხვდები? ჯერ ვერ ვიაზრებთ ამ ბედნიერებას. ღმერთმა საუკუნო განსასრულებელი დაამკვიდროს ჩვენს გარდაცვლილებს, ჩვენ მოგვცეს გონიერება, ბრძოლად, ჭკვიანად, კეთილად ვიცხოვროთ. ნუგეში მისცეს უფალმა თქვენს გულებს, შემოძვიფასებულ, შურდა რომ შეობლებულ, ლოცავ სრულითა და გული და იცოდეთ, რომ თითოეული თქვენთაგან ის კიდევ გულში ვითავებ, მეც და თითოეული ჩვენთაგან ის სასრულებლად ვირებულ. და გაზიარებული ტკივილი იცოდეთ, რომ უკვე განახევრებული ტკივილი. ეს საერთო ეს ყველაფერი, აი ამ ერთობა ძალიან დიდი ძალა აქვს. და შეგვაძლებინოს უფალმა თუ ჩვენი სწორი ცხოვრება, ჩვენს მიცვალებულებსაც შევეწირო და ჩვენ თავსაც საუკუნო მარადიული სიხარული განუზრდოთ მარადიულ ცხოვრებაში უფალთან ერთად. სინანულის მართვა მოგცეთ უფალო, წრფელი და აღდგომა სიხარულისა თითოეულ ჩვენთანაც. დაგულზე ღმერთმა გადახადოს მათი წყალობა და სიკეთე არ მოგაქვს. ზიარება დაიწყება და არ ვიცი ალბათ ზიარებასთან შეიძლება პარალელურად იყოს თუ არა და წირვის შემდეგ პანაშვით გადავეხდით და თქვენს მოტანილ საფრთხესაც ვაკურთხებოდ, თქვენს მიცვალებულებსაც კიდევ ერთხელ შეუმოძლებთ. დაგულზე ღმერთმა და გადახადოს ჩვენთან არსებულ.